Mestiași gasul îți lăsăm trei sezoni și apar habit mici de bule electroenergie. Cam o pact obrivă ce aver de adglobrivă, hele suple bagan mert avdarom, mestiași mă sahla obisnețele, criptovalute smining este proces și eco, ce artul de ceac opet haure pe stânșe, dar abit un proci arbe electroenergie se agirăb. Zard dat urtuaz să electrogadam ce mi haze bide, cu se adgură bi pe rudzlămne, ramez adgul ze de nismă mare gebe și probleme bișecna. Electroenergie se astom roiptan irte, dar mi ets o de bude se abagiroib se trezmet, se abolot covid pandemii ce zgutul izam tristuri ulei sezoni, kide u prodam zime electroenergie este ndeca și revit probleme ze se astumro sectorii s-ar umed gen levi sezoni este aset scris și sau probleme în cel set ravi tare ba am troi spus coror ze dar am de netat urtul este omer mai spins lobby în industria de tale pe sau vers irecle gurci în tens este umro chista o să am fost nebaltan iertat cu acte electromele bitne romel scuiesc de va pierda pe reter și dilom și de obisea beton irecle med lobet cu introi spus virolic și rogori am troi spus arsebuli surati suane ci aristoare raime tipis probleme pe electroenergie smiță de beste ndeca și მოგესალმებით. Დღევანდელი მდგომარეობით ელექტროენერგიაზე არანაირი პრობლემა არ არის. მათი შეხება თუ ჩახრება ხოლმე, ისიც ეტყობა რაღაც ავარიული სიტუაციების გამო, თორე ისე როგორც შარშან იყო, წელს ჯერჯერობით თუ კარგად არის საქმე. Internetul იყო ასევე ერთ-ერთი გამოწვევა, რაზეც სტუმარ მასპინძლობის სექტორის წარმომადგენლები საუბრობდნენ დაახლოებით ერთი თვის წინ. დღესდღეობით თუ არის რაიმე ფორმით გაუმჯობესებული სიტუაცია თუ კვლავ პრობლემა ამ მიმართულებით? Ну შეიძლება იყოს, რომ სვანეთს ინტერნეტი არ აქვს. მობილური ინტერნეტი და ამ მობილურ ინტერნეტზე ნუ რამდენი უნდა დაკიდო, ну აბსოლუტურად არც სიჩქარე არ აქვს და აი საქართველოში პირველად ინტერნეტი რო შემოვიდა დაილაპით, აი ინდონეზია. Არის რაიმე მიმართულებით აქ სიახლეები, ანუ დაველოდოთ თუ არა ამ ინტერნეტის? არ ვიცი, რაღაცა თითქოს ყური მოყარი რომ რა დიდოს აბელი შემოყვანას აპირებენ, მაგრამ მეტი არაფერი არ ვიცი. Ვერ გეტყვით. ჩვენ მე ყოველ შემთხვევაში არ ვიცი. Როგორია ამ დროისთვის დატვირთულობა ბატონო ირეკლე? არიან თუ არა სტუმრები, ტურისტები, შეიმჩნევა თუ არა უცხოელი ნაკადები სვანეთში? მე პირადად არ მონაწილეობ ხა უშუალოდ მართვაში, მაგრამ ну сахмисқулში ვარ ამ ეტაპზე მაგალითად ნოემბერი დეკემბერი ეს არის ყველაზე ასე ვთქვათ დარითვე სვანეთისთვის რა ამ დროს საერთოდ არ არის ტურისტი და ეხლა ამ პერიოდში მესტია შეიძლება თქოს რომ საერთოდ ცარიელია ზოგადად ყოველ წელს ასია თუ წელს არის ასეთი გამონაკლისი არა ყოველ წელს ასია იმიტომ რომ ეს ისეთი სეზონია ნოემბერი დეკემბერი რო აი ოდნავ გამოცოცხლება იქნება იანვრის დასაწყისში ისიც რაღაც 10 დღით და მე აპრილამდე ისე დაიძინებს, ასე ვთქვათ მესტია. ანუ ამ ეტაპზე ჯავშნები არ გაქვთ არც იანვარ-თებერვალში? საათაკოდ გვაქვს ერთი კვირის განმავლობაში სადღაც 50%-ის ჯავშნები გვაქვს საათად. მათ შორის საათის ღამე და ნუ მე კიდე ერთი კვირა ეს გვაქვს და მეტი არაფერი და იქით იანვრის თვეში, თებერვალში, მარტში ჯერ არაფერი არის და არც არაფერი არ იქნება. იმიტომ რომ სვანეთის ზამთრის კურორტი ვერ გახდება მანამ სანამ ის გვირაბი რომელიც უნდა გაკეთდეს ქუთაისიდან დამაკავშირებელი არ გაკეთდება. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა ძირითადად მთის კურორტებს ძირითადად მაინც ტვირთავდა ყოველ შემთხვევაში ტრადიციულად თბილისი. ახლა თბილისიდან მესტიაში რო წახვიდე სათხილამურო ამ ზამთრის პერიოდში და ამ გრძელი გზის გამო და თან თოვლიანი გზის გამო უნდების რაღაც 9-10 საათს. წარმოვიდგინეთ, ესე იგი 2 დღე მარტო ხარ გზაში. ნუ რამდენი ხნით უნდა წავიდეს ადამიანი და აი როდისმე თუ გვეღირსება და ის გვირაბი თუ გაკეთდება, იმ გვირაბს კიდე ძალიან ბევრი დადებითი რაღაცა მოყვება სვანეთისთვის, იგივე ინტერნეტი, იგივე გაზი, რომელიც არასოდეს არ ყოფილა სვანეთში და რომელიც ძალიან დიდი პრობლემაა. და ხა დენი იმდენად ძვირია, რომ უბრალოდ წარმოუდგენელია დენით რომ გათბე. კი, მართალია მოსახლეობისთვის დენი უფასოა, მაგრამ საწარმოებისთვის ხო უფასიანია. აქედან გამომდინარე, ყველა გადასულია შეშაზე და გაზი რო იქნება, ელემენტალურად ეს დაიზოგება. ჩვენ წინასაუბრისასაც ვახსენეთ ეს გვირაბი ხომ არ არის რაიმე სიახლეები ან რაიმე ფორმით კომუნიკაცია, იმიტომ რომ ეს პროექტი ფაქტობრივად გაჩერებულია უკვე ბოლო 3-4 წელია თუ არ მეშლება და არაფერი თქვა გარდა თავიდან რომ იყო ინიციატივა გვირაბის გაკეთებისა ბოლო პერიოდში არ მოგუსმენია, თქვენ ხომ არ გაქვთ რაიმე განახლებული ინფორმაცია ამ თემაზე? არა, არაფერი, ერთი-ორჯერ დაუსვი შეკითხვა გზების დეპარტამენტს, მაგრამ არც მიპასუხეს.
Kutaisis aeroportma arușuela, ასე ვთქვათ, თქვენ ახსენეთ, რომ თბილისი აცოცხლებს, ასე ვთქვათ, გარშემო მთის კურორტებს, იმიტომ რომ ახლოს არის და ეს ყველაფერი გადაეცემა მათაც. Kutaisis aeroporti რამდენად არის ამ შემთხვევაში ხელის შემწყობი იმისთვის, რომ სვანეთში უფრო მეტი ტურისტი იყოს ზამთრის სეზონის განმავლობაში? Ხმელთაშუა ზღვის წარმოედინეთ, Kutaisidanაც კი ბალის შორი გზა გამოდის, აი სამეგრელოს გავლით სვანეთში ამოსვლისა. Ну ისიც რა Odnav, შეიძლება odnav, mateba, იყოს uscholi, europoli, europeli turisti, vinc, mangali, viziarebi, demit, oprina, kutaiši. Magram, asikaci, rošemova, treši, tvak, mestiaši, anormuzdaci, sadac, nu, sulcota, hutia, ta si satolia, nu, ščatva, tu, aktivno, da, arona, šemova. Romeli, cu atât mai bine n-ar fi interes. Iacsenet romurmiz de ati procente tarise de aturtule sa axalzo. Te sa risu ușor dat globru obișcarze tu arvici. Uțcolis stumre bista. Am uțcolă bine romeli cu atât lider obsesc cu atvist visat misa gebia suane ci drois gatare bamșe. Zilita de da, cu ani cartule. Pasia birogoria, bata no irakli tu mogiți ia tu cazul da. Axalzo, sa axalzo, vaxmi anad da. Ertat giliani 90 dolari შესაბამისი ლარებში და ორად giliani 100 dolari. Otaxi. Ეს არის ის თანხა, რაც მე მგონი თქვენ სასტუმროში სულ ფიქსირდება, ანუ ზრდა არ ქონიათ მიმდინარე სეზონზე ან არ იგეგმება უხლეს პერიოდში. არც აგვიწევია ფასი. Zogedet Suanechi s-a sastumroibis, s-a sahep tuplopt informația, s-a gardat cu ei sastumroibis, s-a dat mai unul, bitrom, haldor, mi-a dat procente, iar s-a dat urtulim, haldor, ticuris, ca nu al doilea. S-a dat nats rogorim, gomere, oba, homer, ga, ca e to sura, ce era ime monetele. I rogor, era vici, ce ime gubris, beu, sa sastumro, da. I hați să identuri situația, da. Ai arat, e cu Iriani, Jaușne, Viari, s-a ahat lot, da, pe terapie. A trebuie, ertertim, tavari problema, se vede că cels razet sau props sectori, ola mimertul, abit meciori, stumert, mes prin lobby industrie, cu un suaniti aris tu aram, za dam și mt hova și, ar uci, calipici uri mușa helite a complectebule. Cveni s-a stumru absolut tot de complectebule, da, cveni arsul, ca să-și bule și arușul, ca să-i pasta, am tot vinarciul, e haos, da, normalul e ca să-i pasă vița, ca să-i pasă. Iseru, Githatro, Svaneci, Mușahelis, Tatanașul, Vișona, practicul a ce uzlebeli. Tbilisi din ce caut, am și-am tăiat și tu, Adgilo, Priobiarian. Zilitadat, mestia și Ufro, dar Sahme Bulebiarian, ai sa Medelus regionidan. Nu mai sa Hlus Arian, da? Imai batul să-ți confortul, da? Am chiraiulis tu să-ți. Ibeton, dacă zăzeți mii de rom, Githat, au Githat, hoada s-o companie, bis comentarii, bim este dacă o și robit rom, este am de asa s-o alixa de alian, sunt mult gomere obeșiat, et mult am de asa s-o alixa de asa și am de gara surat iam infrastructurul imi martul obit, care de emisero, internet este problema, dacă există asa și am de. Nu, titol gzar, romelic, gata, ta urată formețele și s-a chiruit seriozul reabilitație, zda remont. Da, rachea e ceva tetun disgenizat, nu are pe ceaule vreo vizare. Se iertare că e gairo, roță ditoloba, handahan, rot, handahan, imi dani toulim, o distetun zic, e homala, rot, tehnica sa stiu, ce scol me gat mă de da. Am isatuis, mă mă lăsa, o sucă, e gigmeba, ulahidan, dacă te va, sa va girosi, tetun damte, da, e problema, mi s-a iertat, mă ies neba, mereu vor suise proiecte, că tam și eu, mi s-a deșit, e pulis, da, mă copilia, da, e de sa scarlo, informația era ce maps, zuruze, cels da izgheba, mesneris, muzeumis, și ne vloba, romelis, ga, soțului, da, ideea, locația, șecmis, turiste, bisa, pistoaneci. Slis malo din abi jam și roșeva jam, ce ni s-au bari, rogoria, industrie, tu ești cu ani business, tu ești am și am tot așa, malo din abi, ga, cu mine din ele, cels ram de inci, ai zile barzi, a găsit turistul în acadebi, dar ce mă s-au lebi, orieta să-ți dau orieta de samit, li sezonistul. Mi-am gândit că momul este cel care are ghic neba, dar abia tore te sprame că trebuie să niște lucruri să obrun de bac mai la. Ne bismieri rangi să spun. Abia zari turistul în academie și moa, momul este cel simitor. Este cel mai este post-covidul situație, o post-pandemiul situație, o da mai este medneclebat halki. Sau să vă rog să gândiți, salge că este Ucraina, Rusia, că este omi, am apăsat pe zei, mă cum e dat, m-a fi dat ca un filar, la anca ai sezoni, ai sezoni, ar fi fost. Vom vota, să vă rog, de vreo carge, e primă dată, să ai tot avut ori ca sprame, ori ca cilme, ca niște lucruri, ca o bundeva, e business.
Mădloba, bătăno, irekli, irekli, gurcianis, astronomic, stolas, tampus, nebeliu, ascultă, se acmine, dilis, kit, hot.